Bavșta dacă საერთაშორისო დღე გურჯანში გრანდიოზულად აღნიშნეს კურორტ ახტალის ტერიტორიაზე მოწყობილი იყო გასართობი ზონა პატარებს დღის განმავლობაში საშუალება ჰქონდათ მონაწილეობა მიიღოთ სხვადასხვა სპორტულ შეჯიბრებაში მათ განწყობაზე ანიმატორები და ანიმაციური ფილმების გმირები ზრუნავდნენ გამართა საცირკო წარმოდგენები და დრამ შოუ ღონისძიება კონცერტით დასრულდა შეგახსენებთ რომ ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე 1950 წლიდან მრავალ ქვეყანაში აღინიშნება დღევანდელ ღონისძიება ძალიან მომწონს, ძალიან კარგია და ჩემი სურვილია რომ იყოს ბავშვის უფლებები დაცული და ბავშვი იყოს სულ დაცული. ძალიან ერთობი და მინდა რომ ყოველთვის ესე იყოს და ყველა ბავშვი გახარებული იყოს. გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერია სერიოზული არაჩვეულებრივი საჩუქარი გაუკეთა ბავშვებს. დღე დაიწყო ბარაბან შოუმ. Ისინი სხვადასხვა მუსიკალურ ინსტრუმენტებზე უკრავდნენ, ზღაპრის გმირებთან ერთად მსვლელობა მიდიოდა ქალაქის ქუჩებში, ღონისძიება გაგრძელდა აქ ახტალის პარკში, აქ არიან კოსტიუმირებული ანიმაციური გმირები, რომლებიც ბავშვებს საჩუქრად ჰელიუმის ბუშტებს ურიგებენ, არის სხვადასხვა შოუ, მიდის საცირკო წარმოდგენები, არიან ილუზიონისტები, ჯამბაზები, კულტურის ცენტრთან არსებული მუსიკალური სტუდია ლეკოს ბავშვების კონცერტით დამთავრდება დღე.